ჩვილთა გამორცხებულად ამ ტურნირის მეორე და გეტყვით რატო, იმიტომ რომ ტურნირი იყო 19 წლამდე გუნდებს შორის, ჩვენ ვიყავით 17 წლამდე გუნდით. Იქ იყო გუნდები ძალიან დიდი ხნის ჩამოყალიბებული და უკვე გუნდი რასაც ქვია ეს გუნდები, ჩვენ კიდე 7-8 ფეხბურთელი ეხა დავიმატეთ. Სულ რამდენიმე დღით ადრე წამოსვლამდე გულისხმობ დუბლების ფეხბურთელებზე ძალიან ბევრი კიდე ახალწეული არის გუნდში. საერთაშორისო გამოცდილებამ ზუსტად დაგვანახა თქვა ამ ეტაპისთვის ვისი ნდობა შეიძლება და ვისი არა. სიცილებს ითვლიან შემოდგომაზე. Მე ძალიან მინდა ვთხოვოთ დღევანდელ აი ამ 18 კაცში რა ფეხბურთელებიც იყვნენ, იმ ფეხბურთელების გვარები კარგად დაიმახსოვროთ და სულ ცოტა ხანში ერთ წელიწადში ვნახოთ ამ ფეხბურთელებიდან რამდენი შეძლებს ბევრად უფრო მაღალ დონეზე თამაშს. მეტოხეები ძალიან რთული იყო, იმიტომ რომ საქართველოში მაინც არ არის ისეთი დონე როგორც ახლა ესპანეთში. პირველი მეტოქეები მაინც და მაინც უფრო გამორჩეული იყო, იმიტომ რომ ნახევარფინალამდეც მივიდა. ყველაზე რთული მეტოქე იყო, მაგრამ რთული რომ მათ დამარცხება მაინც შეგვეძლო და არ იყო ესეთი რთული თამაში ჩვენთვის რა, მაგრამ დაღლილობა მაინც მოქმედა. თან პირველ თამაში იყო, ნერვიულობა იყო, მაგრამ მაინც დადებითად შევარფასე რა პირველ თამაში. საკმაოდ კონკურენტუნარიანი ტურნირი იყო. საბოლოო ჯამში ვთვლი რომ პოზიტიურად წაადგება ჩვენს ახალგაზრდა ფეხბურთელებს, რომელიც იყო ძალიან კარგი გამოცდილება მათთვის და ჩვენ დავინახეთ ჩვენ გუნდში როგორც მინუსები, ასევე პლუსები, რადგან ახლა უკვე მიზანმიმართულად ჩვენ გამოვიწევთ მუშაობას, რათა ამ მუშაობის პროცესს მოყვეს ის შედეგი, რაც ყია ახალგაზრდა ფეხბურთელების განვითარება და მომზადება ლოკომოტივის პირველი გუნდისთვის. ჩვენ ვითამაშეთ 4-ვე თამაში და 4-ვე თამაში საკმაოდ საინტერესო წარმოადგენს. ვაჩინეთ ჩვენი თავი, ჩვენი შესაძლებლობები, ჩვენი ფეხბურთელები საკმაოდ საინტერესო და კონკურენტუნარიანებად გამოიყურებოდნენ ევროპელ თანატოლებთან და ვერიტყოდი რაიმე განსხვავებას დიც, რომ აი ჩვენ რამით ჩამორჩებით, ან ვერ ვაკმაყოფილებთ რაიმე მიმართულებით გარკვეულ კრიტერიუმებს.